एक चोर सामी की एक और हां रामे उखना तेरा मौजो करो ये तो खो रहा है उबे सम कभी कावे तो उतरो का वाला काई हो सवाल भी दी हां ओहो विता मोस्ट ये दी बोलो विच पुर्चली गा ოსპექტი კი არა, პრეზენტაცია მაგ იმაზე გამსახურდიაზე რა და არ აუ დაწერე თანდათან. მე თვით ოფრივე რა გავაკეთე. არ და გამსახურდიაზე ნაო. ბიჭო მე ხარ იგი. 60 მაქვს რაღაცაში. როდის? ხვალ. ხო, ეს ყოველ ფალია რა. აი, მოსული. ბიჭო მე არ ვაბ, აი ვიღაც საერთოდ. მიდი ხარ.